Premier ministri mediastan comentar sa aketeps da pirdapir etershi ktavasobt. Peori toate strisite au fost mișcate baramarto regiunistrii, aramarto batomistrii, aramet clienții cei ne vechnistrii, esarist clienții de magistraluri proiectii zânele mișcate în schimbat galini națiile, romelici a cauștireps, pilișii din imaval xas, monagoi romelici sambulu jamșii miva purcetis să ascundem de, tarat cum unde esca, xalșoțcops batomist canturtuas. Ormuza sami procentit șemțirdeba, și sami si, dacă de bis moțulobă, ar fi șlo nekneba, bune brivia, kalakistus, kalakis kanitare bisus, e dar hot gorom, scoada scoat, vas as ristari, sam magistral burgzis, ca sunt zalem șlo în ciun cuernesis, am regionistus, da, batumistus. Განცხადებას აქვს ჩალის ფასი, ძალიან კაფეოთ უნდა ითქვას. Ეს არის საარჩევნო პროცესებში გარე ჩარევის მცდელობა, თუმცა ამ გარე ჩარევას ვერ ექნება ვერავითარი ეფექტი. Თავისთავად სამწუხარო არის ის, რომ გერმანიის ბუნდესტაგი, რომელიც ჩემთვის ყოველთვის იყო ძალიან პატივსაცემი ინსტიტუცია, დღეს ჩართეს საარჩევნო პროცესში საქართველოში. Ეს არ არის უბრალოდ სწორი, თუმცა გადაერთხოვ ვიტყვი, რომ ასეთ აქტებს ვერ ექნება ვერავითარი გავლენა საქართველოს არჩევნების შედეგებზე. Ქართული საზოგადოება არის საკმარისად გამოცდილი იმისათვის, რომ თავად დამოუკიდებლად მიიღოს საკუთარი გადაწყვეტილება. ოპოზიცია მათ შორის ნაციონალური მოძრაობისთვის, გახარიასთვის და ხაზარაძისთვის ხმის მიცემა ქვეყნისთვის წარმოადგენს საშიშროებას, რა აძლევს ამის ხმის საფუძველს ქართულოცნებას, რა წინათ პირობა არსებობს. Ახალს, რომელიც შედგება ნაცმოძრაობის, ასე ვთქვათ, სახეებისგან, მათთან დაკავშირებით ყველაფერი ძალიან მარტივად იცის, ანუ მათ აქვთ პირდაპირი კავშირი წინა რეჟიმთან, ხო, წარმოადგენდნენ როგორც სახეები წინა რეჟიმის მაშინდელ ხელისუფლებას. რაც ხდება ხაზარაძეს, ის პირდაპირ არ წარმოადგენდა მაშინდელ ხელისუფლებას, ამიტომ შეიძლება საზოგადოების გარკვეული ნაწილი შევიდეს შეცდომაში, თუმცა ყველას მინდა შევახსენო, რომ ის პირდაპირ იყო ჩართული მაშინდელი რეჟიმის დანაშაულებრივ ქმედებებში, რაც განსაკუთრებით უკავშირდებოდა ბიზნესის რეკეტსა. Კიდევ ერთხელ უნდა გავიხსენოთ ის საქმეები, რომელიც უკავშირდება კომპანია მაგნატს, ელიტ ელექტრონიკს, კონსტანტას, ღამე კომპანიების გადაფორმება, წილების გადაფორმება, ამ ყველაფერში იყო ჩართული სამწუხაროდ ეს კონკრეტული ადამიანი. Და ეს ყველაფერი უნდა შევახსენოთ ბუნებრივ საზოგადოებას. Რა შეეხება გახარიას, მე მისი ქმედებები მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რაც გაიხსენა ასევე მამკა მდინარაძემ. Ის მიზანმიმართულად, როცა იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, აკეთებდა ყველაფერს იმისათვის, რომ ერთმანეთთან დაეპირისპირებინა სახელმწიფო და მოქალაქეები, პოლიცია და ახალგაზრდები, ყველა შესაბამისი
მოქმედება, რასაც ახორციელებდა და მიზანს ემსახურებოდა, ეს ხო მისი დავალება, ის როგორც უცხოელი აგენტი, ისე მოქმედებდა, იღებდა დავალებებს და ეს დავალებები ემსახურებოდა ამ მიზანს, სახელმწიფო ინსტიტუტების, განსაკუთრებით სამართალდამცავი ორგანოების და მოქალაქეების ერთმანეთთან დაპირისპირებას. ამას უკავშირდებოდა ბანკში რაც მოხდა, ამას უკავშირდებოდა რაც მოხდა მესტიაში, ამას უკავშირდებოდა რაც მოხდა ბასიანში, ამას უკავშირდებოდა რაც მოხდა მისი მხრიდან 20 ივნისს და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩორჩანას ამბავს და ამასევე იმასაც შეგახსენებთ რომ ამ კმედებაზე არავითარი რეაქცია არ ჰქონდა მაშინ აცმოზრობასთან დაკავშირებულ არცერ ტელევიზიას, რატომ მარტივად გადაეფარდნენ კახარიას, რომელიც იმართება ზუსტად იგივე ხალხისგან, რომლებისგანაც იმართება აცმოზრობასთან დაკავშირებული ტელევიზიები, ესენი არიან უცხოელი პატრონები. ბატონო, რა გამაცხადა ხანასთან აფეთქებაზე? დღეს მოისმენთ საავადმყოფო პროკურატურის ბრიფინგს, სადაც მთავრდებული ჩვენებაზე იყო საუბარი. თქვენი აზრით, რას ნიშნავდა, რას ემსახურებოდა თუნდაც იმ დროს თარგამაძის მანქანის აფეთქება და ამ ხეჩუაშვილის საქართველოს გამოჩენა რამიზანი აქვს? ნუ ძალიან საინტერესოა. ჩვენებაში ასევე ითქვა, რომ გიაურგი ფარიძის დაკვეთით მოქმედებდა და სააკაშვილის როგორ შეაფასებით? ეს დეტალები არის ძალიან საინტერესო. თქვენ გახსოვთ, რომ ეს უმძიმესი პროვოკაცია მოხდა უშუალოდ არჩევნების წინ, არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე და რა თქმა უნდა საინტერესო დეტალია ის, რომ მართალია ადამიანი ბოლომდე თავის ბრალს არ აღიარებს, მაგრამ პირდაპირ ხელს ადებს აცმოძრაობასთან დაკავშირებულ პირებს, მათ შორის უკრაინის ხელისუფლების ერთ-ერთ მაღალ ჩინოსანს. რა თქმა უნდა, ამას შეერდება დამატებითი გამოძიება და ამას შეერდება ასევე ძალიან დიდი სიფრთხილის გამოჩენა. წარმოიდგინეთ, რომ ადამიანს საქართველოში პირდაპირ ემუქრებოდა 18 წლიანი ციხე. ასე დროს ის ყვეც ეგრესოდები მწვანე საზღვარს, ცდილობს საქართველოში შემოვიდეს უკანონოდ. ამხელა რისკზე როგორ შეიძლება წავიდეს ადამიანი, ვის არ შემოდის საქართველოში მორიგი დავალების შესრულებად? ხო, ეს არის ვარაუდი, რომელიც შეიძლება გამოითქვას, დანარჩენი და დაადგინოს გამოძიება, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს ფაქტი თავისუფლად მიანიშნებს იმასე, რომ ჩვენ გვჭირდება მაქსიმალური სიფრთხილე. საარჩევნო პროცესის არ იმართება ძალიან შვიდ გარემოში, უპრეცედენტო შვიდ გარემოში, თუმცა კიდევ ორი კვირაა დარჩენილი, ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ საარჩევნო პროცესი ბოლომდე ასე ივიყვანოთ შვიდ გარემოში. ამისათვის გვჭირდება პროვოკაციების პრევენცია, მათ შორის მძიმე პროვოკაციები ის პრევენცია, რაზეც გრძელდება საუბარი სხვათაშორის კოლექტური ნაცმოძრაობის პარტიულ ოფისებში, სახელმწიფო იქნება მაქსიმალურად კონცენტრირებული იმისათვის, რომ არათუ მძიმე ვერც ერთი პროვოკაცია ვერ მოაწყონ ამ ორგვერის განმავლობაში. ევროპული პარტნიორობა დემოკრატიისთვის მიერ მომზადებულ ანგარიში წერია, რომ ევროკავშირი კრიტიკულად იყო განწყობილი სხვა ქვეყნებში უცხოური გავლენის შესახებ მიღებულ კანონპროექტებთან დაკავშირებით, მათ შორის იყო საქართველოს მაგალითი და ამ ფონზე ვერ მიიღეს მსგავსი დირექტივები. თქვენთვის ეს არის თუ არა ბერკეტი იმისა, რომ მათ ქონოდა კვლავ კრიტიკის გაგრძელება თუნდაც საქართველოს ნაწილში? ძალიან საინტერესო დეტალია, დაინიცირდა ევროკავშირში გამჭორლობის კანონი, მის ანალოგიური კანონი, რაც ჩვენ მივიღეთ საქართველოში და რასაც მათ შორის ევროკავშირის წარმომადგენლებმა უწოდეს რუსული კანონი, და პირდაპირ განმარტებით ბარათში უწერიათ ასეთი რამ: იმის გამო შეაჩერეს ევროკავშირში ანალოგიური კანონის მიღება, რომ მერე აღარ ექნებოდათ მორალური უფლება საქართველოსთვის მოეთხოვათ ამ კანონის გამოხმობა. ეს ხო ყველაფრის ლუსტრაციაა, ანუ ხალხი პირდაპირ აღიარებს, რომ კანონი არის კარგი, მაგრამ იმის გამო, რომ საქართველოში ეს კანონი არ უნდა მოქმედებდეს, თავადაც არიღებენ ამ კანონს. ეს ყველაფერი აშიშვლებს სინამდვილეში იმ ფარს, რაც ქართულ საზოგადოებას, საზოგადოების ნაწილს მოახვიეს თავს შარშან და შემდეგ უკვე წელს. სინამდვილეში კანონი, რომელიც ჩვენ მივიღეთ, არის კანონი გამჭირვებლობის შესახებ. თან ეს კანონი მიღებული იქნა, შეგახსენებთ, კონკრეტული კონტექსტის გათვალისწინებით. ეს კონტექსტი იყო რა, რომ NGO-ების მონაწილეობით ორჯერ სადეს საქართველოსში რევოლუციის მოწყობა. შესამისად ამ ფონზე ეს კანონი, გამჭირვებლობის შესახებ კანონი, მართალია არ არის კანონი რევოლუციის წინააღმდეგ, მაგრამ არის კანონი რევოლუციების გამჭირვებლობის შესახებ. ჩვენ ყველას ვეუბნებით, მათ შორის კონკრეტულ უცხოურ სუბიექტებს. კი ბატონო, სადეც საქართველოში რევოლუციის მოწყობა, რა თქმა უნდა, ეს მსვლელობები იქნება წარუმატებელი, მაგრამ კეთილი ინებეთ და თუ გინდა საქართველოში სცადოთ რევოლუციის მოწყობა, ეს გააკეთეთ გამჭირვალეთ. ეს სერია კანონში გამჭირვებლობის შესახებ, რომელსაც უწოდეს რუსული კანონი, ეს იყო საუკუნის აფიორა, ასე შეიძლება თამამად უწოდოთ ამ პროცესს.
Nu, ჩვენ ხშირად საუბრობთ იმაზე, რომ ასეთ პროცესებზე გავლენას ახდენს, არსებით გავლენას ახდენს გლობალური ომის პარტია. Ის ფაქტი, რომ გადაიდო არჩევნების შემდგომი პერიოდისთვის ამ დასკვნის გამოქვეყნება, მეტყველებს ერთ რამეზე. Რეალურად გლობალურ ომის პარტიას აღარ აქვს საქართველოში არჩევნების მოგების იმედი. Ხედავენ, რომ ოპოზიცია მძიმედ აგებს ამ არჩევნებს და შესაბამისად შეიძლება აქცენტი გადაიტანონ პოსაარჩევნო პროცესებზე. Მე მგონია, რომ ამას უკავშირდება გლობალური ომის პარტიის გადაწყვეტილება ამ, ასე ვთქვათ, დასკვნის გამოქვეყნების გადავადების თაობაზე. ბიძინა ივანიშვილის გზავნილებით რომ შეაფასოთ, თუ შეიძლება ბუში საზოგადოებასთან ჰქონდა შეხვედრა და ის მთავარი აქცენტები, რომელიც მას ჰქონდა ამ შეხვედრაზე. თქვენ იცით, რომ ბატონ ბიძინა ივანიშვილი არის პროცესების ლიდერი, ის არის მთავარი გარანტი მშვიდობისთვის ამ ქვეყანაში, განვითარებისთვის ამ ქვეყანაში და რა თქმა უნდა ყველა მისი გზავნილი უკავშირდებოდა შესაბამის ხედვებს. ხო, ჩვენ გვაქვს ძალიან მკაფიო ხედვა, ჩვენი მთავრესი პრინციპული ამოცანა შევინარჩუნოთ მშვიდობა ჩვენს ქვეყანაში, უზრუნველყოთ ქვეყნის შემდგომი განვითარება და ამისთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია გამოვიდეს ხუთზე კაცი 26 ოქტომბერს არჩევნებზე და ქართულმა მოწნებამ მოიპოვოს საკონსტიტუციო უმრავლესობა. ჩვენ თუ გვინდა რომ ერთხელ და სამუდამოდ უზრუნველყოთ ამ ქვეყნის მყარი სტაბილური განვითარება, საჭიროა ძალიან დამაჯერებელი გამარჯვება არჩევნებზე. ევროკავშირის საგარეო უწყების ხელმძღვანელები საფრანგეთის, გერმანიის და პოლონეთის საუბრობენ ისევ გამჭვირვალობის შესახებ, რუსული კანონის შესახებ, რომ არადემოკრატიული ნაბიჯები გადაიდგა ქართულის ნების მხრიდან. აი თქვენი შეფასება ამასთან დაკავშირებით და ქვეყანა მიდის რუსული კურსით და არა ევროპული კურსით. რუსული კანონი არის ტყუილი. Რა შეიძლება რუსულ კურსს, ეს არის ანალოგიური ტყუილი. ამაზე მეტი კომენტარი მე არ შემიძლია გავაკეთო, ხო? ეს იყო კიდევ ერთხელ გაიმერებ, რა შეიძლება საუბარს რუსულ კანონზე, ეს იყო საუკუნის აფიორა. Თვითონ ვეღარ იღებენ. ზუსტად თვითონ ევროკავშირმა თვითონ დაინიცირა ანალოგიური კანონი და ვეღარ იღებს იგი ამ კანონს იმის გამო, რომ მე საქართველოს უნდა მოთხოვოს ზუსტად იდენტური კანონის გაუქმება, რასაც ევროკავშირში მიზანშეწონილად მიიჩნევდნენ. აქედან ჩანს, რამ ხელა ფარსი არის საუბარი. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ვინც საუბრობს რუსულ კანონზე, ის მონაწილეობს საუკუნის აფიორაში. რუსულ კანონზე საუბარი არის არც მეტი, არც ნაკლები ცრუპენტელობა, ეს შემიძლია ვთქვა. ანალოგიურად ესეც არის, შენ რო არ გინდა ქვეყანაში ომი, ეს ანიშნავს იმას, რომ შენი კურსი არის რუსული. არ შეიძლება ქართულს უწოდო რუსული. არიან ადამიანები, რომლებიც ყველაფერ ქართულს, მათ შორის ქართულ ეროვნულ ამოცანებს უწოდებენ რუსულს. ვინც საუბრობს რუსულზე და ქართულს უწოდებს რუსულს, ის მონაწილეობს საუკუნის აფიორაში. პრეზიდენტთან კონსულტაციები რომ შეგვიფასოთ, აი რა შეიძლება, რა მიზანი აქვს და რა შედეგი შეიძლება ჰქონდეს პრეზიდენტის საქმეში? სალმე ზურაბიშვილს აქვს ორი პარასკევი დარჩენილი თავის თანამდებობაზე. იმპიჩმენტის წესით მოხდება მისი გადაყენება ნოემბრის ბოლოს ან დეკემბრის დასაწყისში, მის და მიხედვით თუ როდის შეინიშნება პარლამენტის პირველი სხდომა. აქედან გამომდინარე, მის არც ერთ ნაბიჯს არ აქვს არავითარი პრაქტიკული დადურთვა ჩვენთვის. ბატონო, თქვენ როგორი საუბრებით იყო და ეხლა კონდესტაკში გამართულ აპირებთ ამ კი, რა თქმა უნდა, მას შემდეგ რაც ქართული ესტემა მიიღებს ასმანდატზე მეც საქართველოს პარლამენტში, ყისიერად უკვე მეორე დღეს პირველი სხდომის გამართვის შემდეგ განხორციელდება პრეზიდენტის იმპიჩმენტი, რასაც აქვს სიმბოლური დატვირთვა. თქვენ იცით, რომ ისედაც ერთი თვით იკვეცება მხოლოდ პრეზიდენტის უფლებამოსილების ვადა, მას ისედაც გასდის ვადა დეკემბერში. აქედან გამომდინარე, იმპიჩმენტს აქვს არსებითად სიმბოლური დატვირთვა, თუმცა პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ მოღალატემ არ დატოვოს სტანდარტულად პრეზიდენტის თანამდებობა. მან ეს თანამდებობა უნდა დატოვოს როგორც კონსტიტუციის დამრღვევმა, როგორც მოღალატემ, და ეს უნდა გაფორმდეს საქართველოს პარლამენტის შესაბამის გადაწყვეტილებით საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად. ბატონო ელეკლი, გერმანიაში გამართულ დებატებზე ასევე მთავარი განსახილველი საკითხი იყო ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ დაწყებული კანონპროექტი, რომელიც საქართველოს გამოქმედა. აი თქვენ რომ შეაფასოთ, რატომ იყო ის მთავარი საკითხი ამ დებატების დროს? Ну, ჩვენი მთავარი, ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, სლოგანი და დაპირება არის ის, რომ მხოლოდ ღირსებით უნდა შევიდეთ ევროპაში. Там холод им фасилобების გაფრთხილებით, რომელიც არის მნიშვნელოვანი ჩვენი საზოგადოებისთვის, როდესაც თავს გახვევენ ასეთ რამეს, ხო, როგორც არის ლგბტ პროპაგანდა, ეს არის კატეგორიულად მიუღებელი, არ შეიძლება კონკრეტულმა ადამიანებმა ერთმანეთთან დააკავშირონ ისეთ ცნობები, როგორც არის ევროპა და ლგბტ პროპაგანდა. ჩვენ უფრთხილდებით
თითოეული ადამიანის უფლებას, ადამიანის უფლებები იქნება აუცილებლად მომავალში ძალიან მკაცრად დაცული. არავისი ინტიმური ცხოვრება ჩვენი განსახილველი არ არის, ხელისუფლება ამაში ვერ ჩაერევა, მაგრამ ამასთან ერთად პროპაგანდაც არის ჩვენთვის მიუღებელი. ვინც ითხოვს საქართველოში ლგბტ პროპაგანდის დაკანონებას, პირდაპირ უპირისპირდება საზოგადოების ინტერესებს. Ამ კანონს საქართველოში აქვს მოსახლეობის 90%-ზე ბევრად მეტის ხარდაჭერა. Ოდესაც ასეთ დონეზე უპირისპირდებიან ჩვენი საზოგადოების ინტერესებს, ეს არის რა თქმა უნდა კატეგორიულად მიუღებელი, ეს არ შეიძლება ასე ხდებოდეს, თუმცა ეს არის მათი არჩევა. გახარიაზეც მინდა გკითხოთ მის საარჩევნო.